ირანი, პოლონეთი, სომხეთი და საქართველო. Ამ შეძახილებით გაიხსნა 26 ივნის ახალციხეში ბავშვთა საერთაშორისო ფესტივალი Brave Kids-ი. შეისწავლეს ერთმანეთის სიმღერები, ერთმანეთის ცეკვები. აი, როცა ახალციხელები გალა კონცერტს ნახავენ, თვითონ მიხვდებიან, თუ ერთ კვირაში რა სასწაულების მოხდენა შეიძლება, როდესაც ირანელი და პოლონელი ბავშვები ქართული ავნანას ყრიან. 21 კაციანმა ჯგუფმა ადგილობრივ ახალგაზრდებთან ერთად ქალაქის ცენტრალურ პარკში სხვადასხვა წარმოდგენა გამართეს. გადავწყვიტეთ, რომ საქართველოში ჩაგვეტარებინა ეს ფესტივალი. ჩვენ ყველაფერი მოგვწონს ქართული. სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული ახალგაზრდები ამბობენ, რომ ქართველები სტუმართ მოყვარეობით მოიხიბლნენ. მე მომწონს თქვენი სიმღერები და ცეკვები, აქ ყველაფერი კარგია. All the people in here. ძალიან კარგია, იმიტომ რომ ეს სხვადასხვა ქვეყნის ბავშვები ვიცნობთ ერთმანეთს და სურს რომ ყოველ წელს ჩატარდეს ესეთი კონცერტები. აქამდე ამ ქვეყნის შესახებ ბევრი არაფერი ვიცოდი. მიხარია რომ აქ ვარ და ქართველები გავიცანი. Brave Kids-ის ახალციხეში ჩატარების იდეა ასოციაცია ტოლერანცს ეკუთვნის. ფესტივალი პოლონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს, კულტურის სამინისტროსა და ადგილობრივი თვითმმართველობების პატრონაჟით ხორციელდება. ფესტივალის დასკვნითი კონცერტი ახალციხის ციხეზე 28 ივნისს გაიმართება.